გამარჯობათ ჩემო ძვირფასო რადიო მსმენელებო, აი დღეს პარასკევია 4 საათი და ისევ ვხვდებით ერთმანეთს რადიო სივრცის სიხშირეზე FM 98.5 და ასევე უნდა გვისმინოთ კახეთში 102.3 და თვალყური გვადევნოთ ჩვენ Facebook და YouTube არხებზე. რაც შეეხება ჩემ დღევანდელ გადაცემას, ესე იგი სულ მქონდა ოცნებად, რომ გადაცემა გამეკეთებინა მამაკაცის თავის მოვლაზე, მამაკაცის რუტინაზე. იმიტომ რომ რაღაცნაირად ჯერ მე თვითონ ძალიან მაინტერესებს გულწრფელად გეტყვით და რაღაცნაირად თითქოს აი დაფარული ტაბუდადებული თემა ჩვენთან ეს თემა, იმიტომ რომ მაგალითად სადაც მე სალონში დავდივარ წლებია, ძალიან ბევრი მამაკაცი დადის, იკეთებენ თმის ტონირებას, შეღებოს და ეს ყოველთვის ხდება ხოლმე რომ სტილისტი ან ფარდას აფარებს, ან იქით ოთახში გაყავს, რომ რაღაცნაირად ჩვენ ქალბატონებმა არ დავინახოთ და ძალიან გული მწყდებოდა ამაზე, იმიტომ რომ როგორც ვთქვათ აი ქუჩაში მამაკაცები თვალს გვაყოლებენ ქალბატონებს, ასევე გულწრფელად ვთქვათ, როდესაც სიმპათიური მოვლილი მამაკაცი მოდის, ხშირად გაგვიყოლებია ალბათ თვალი. ამიტომ დღეს ჩემთან სტუმრად არის, რამაც ძალიან გამახარა, უსიმპატიურესი მამაკაცი, ცნობილი ტელე და რადიო წამყვანი, მოდელი, ინფლუენსერი გიორგი ნაზღაიძე. გამარჯობა გიორგი. სალამი. ესე იგი ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ძალიან მიყვარხარ, ძალიან დიდ პატივს გცემ და ძალიან მიხარია ესეთ გადაცემაში რომ მომიწვიე. მგონია რომ გადაცემა საინტერესო იქნება. აუცილებლად. თუმცა გეთანხმები რაღაც პროცენტით, რომ საქართველოში ხო არის ეს მამაკაცი, როდესაც უვლის თავს, სხვადასხვა სალონებში, სხვადასხვა სივრცეებში, იქ ხდება ამ ყველაფრის რაღაც დოზით დამალვა, იმიტომ რომ ჩემ მეგობარსაც აქვს სალონი, სილამაზის სალონი და იქ როდესაც რაღაცა მამაკაცები მოდიან, ხანდახან აქვთ მოთხოვნა ის, რომ არ გვინდა რომ გამოჩნდეთ, რაღაცა დროს შემოვალთ, რაღაცა დროს, როდესაც ნაკლებია ხალხი და ასე შემდეგ. რაც ჩემთვის ცოტათი გაუგებარი და მიუღებელია, თუ თავს უვლი, მაშინ რა ხო, რა არის დასამალი? ნუ ეხლა წარბებს, როდესაც მამაკაცი გაიკეთებს, ის წარბი იქ თუ არ გამოჩნდა, გარეთ მაინც გამოჩნდება, რომ გაკეთებულია. რა მნიშვნელობა აქვს? იქ ხუთ კაცთან დაიმალება ეს ამბავი თუ მთელ და თმას თუ შეიღებავს. ხო, ან იგივე თმას თუ შეიღებავს. ხო, არ ვემხრობი მაგ პოზიციას. ხო, როგორც ვხედავ, შენ თმას არ იღებავ არც ტონირებას და ძალიან გიხდება ჭაღარა, მაგრამ მაინც მინდა დავიწყო და კითხო შენი დილის რუტინით დავიწყოთ. ძალიან მაინტერესებს სახის კანს თუ უვლი, იმიტომ რომ მამაკაცის სახის კანი ზოგადად სტრესულია წვერის გამო, ხო? ვინც იპარსავს, უფრო მეტი სტრესი აქვს ვიდრე ქალბატონებისას, ესე ვთქვი. იცი, ჩემ შემთხვევაში მე ზოგადად პრობლემატური კანი მაქვს და რომც არ მინდოდეს, იძულებული ვარ მოუარო, იმიტომ რომ როდესაც საჯარო ადამიანი ხარ და სხვადასხვა სატელევიზიო, იგივე რა რადიოში და ნუ სხვადასხვა სივრცეში ჩდები, ვთვლი რომ ესთეტიურად უნდა გამოიყურებოდე კარგად, სუფთად, რადგან ადამიანები გიყურებენ ტელევიზორიდან და ვიღაცისთვის ეს უნდა იყოს სასიამოვნო, არა მაგალითად არასასიამოვნო. რუტინას რაც შეეხება, კი, ჩემი რუტინა მაქვს, სახის მოვლის საშუალებები, რითიც უნდა დავიბანო სახე, გავიწმინდო სახე და შემდგომ დავიტენიანო კანი, დილით და ღამით. თუმცა რომ მომცე უფლება, მაგალითად სოფელში როდესაც მივდივარ ჩემთან აგარაკზე, იქ სრულ თავისუფლებას ვაძლევ ჩემ თავს, იმიტომ რომ ეს რუტინა მე მეზარება მაგალითად. ღლის, ხო? ღლის. თუმცა ნუ იძულებული ვარ რომ ეს რუტინა ჩავიტარო. იმიტომ არ ვიკეთებ ამას რომ გვიან დავბერდე და ასე შემდეგ. არა, უბრალოდ ვიკეთებ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მჭირდება და ხო, სავალდებულოა. თუმცა აი ეს არ ვიცი ხა არავის მიმართ ხელს არ ვიშორ, ყველამ თავის სურვილი აქვს, თუმცა აი წარბების გაკეთება, წვერის აი ეს კონტურების გაკეთება, ეს თმების მე არ მომწონს. ვთვლი რომ ქალსა და მამაკაცს შორის არა, ორივე უნდა ვიყოთ მოწესრიგებული, სუფთად, დავარცხნილ, დაბანილი ადამიანები უნდა ვიყოთ პირველ რიგში, თუმცა არის სხვაობა, რომ ქალს ეს ქალურობა უხდება, კაცს მგონია რომ ცოტა ეს სიუხეშე, მამაკაცურობა უფრო სჭირდება. ანუ თმას და წვერს წვერს ვუვლი სახლში, საპარსით, რაღაცა სიმაღლეებზე, უბრალოდ ვიპარსავ, მეტი არაფერი. არ მაქვს ისეთი სიგრძის წვერი, რომელსაც რაღაცა სხვადასხვა სითხეები სჭირდება. ანუ დღის რუტინაში, სახის დაბანაში წვერის ტერიტორიასაც, ანუ ამ ნაწილსაც ვიბან. და რა ბრენდებს ანიჭებ უპირატესობას? ბრენდები სხვადასხვა ბევრია, რა ვიცი. აი ქართულიდან მაგალითად თამოსკინის პროდუქციას ვხმარობ, წარმოსახეც ვარ მამაკაცების ხაზში და ამას ვიყენებ და ამავდროულად, ნუ სხვადასხვა უცხოურ ბრენდებს ვხმარობ კიდე დამატებით. მაგრამ ძალიან ხშირად გავრცელებულ ამბავი ის, რომ არც ის არ არის დასამალი, რომ 41-ից ვხვდები და საუბრობენ იმას, რომ სხვადასხვა პროცედურებს ვიტარებ სახეზე, რომ შევინარჩუნო ჩემი. ესეც, ანუ ინექციებს გულისხმობ, ბოტოქსის შემავსებელი. არაფერს არ ვიკეთებ, თუ დამჭირდება აუცილებლად გავიკეთებ, ეგეთ პრობლემა არ მაქვს და ვიტყვი ამას და ფარდის შიგნით რაღაცა შირმის უკან არ გავიკეთებ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მამაკაცი იკეთებს ინექციებს დღესდღეობით. იცი რა არის მთავარი ამბავი, რომ ნებისმიერ, აი ყველა მამაკაცს მინდა მივმართო და ქალბატონსაც შემიძლია მივმართო, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ დამალავს. ნუ შირმი ამ ფარდის უკან კი დამალავ, თუმცა ყველას ყველაფერი მაინც გვეტყობა. რა თქმა უნდა. შეღებილი თმაც გვეტყობა, წარბამოღებული მდგომარეობაც გვეტყობა, ბოტოქსიც გვეტყობა, სხვადასხვა ეს ინექციებიც, ყველაფერი გვეტყობა. აქედან გამომდინარე დამალვას აზრი არ აქვს. თუ გინდა და გსიამონებს, აუცილებლად უნდა გაიკეთო. გაიკეთო. ძალიან კარგი. მაგრამ მაინც პირველ რიგში უნდა ჯერ ვიბანაოთ. იმიტომ რომ ჩვენი პრობლემა არის, რომ შეიძლება მოწესრიგდეთ, სუფთად ჩავიცოთ. დღესდღეობით დაუბანელი თუ ვინმე დადის, აღარ ვიცი. უფ. ეს სხვა ფორმატის გადაცემა. თავს შევიკავე, ღრმად არ ჩავალ ამ თემებში, თუმცა ჯერ პირველი მაინც ეს ჯობია. კარგი, ეხა რა, მოდი გადავიდეთ სხეულის მოვლაზე, თუ ვარჯიშობ? არა. როგორი მოკლე? ჩემს աვითხო. არა, ვარჯიში არის, მე და ვარჯიში ერთმანეთისგან ძალიან შორს ვართ, მე და საკვები ვარ ძალიან ახლოს ერთმანეთთან. ხო, რაღაცა არ გეტყობა რომ საკვებთან ისე ახლოს ხარ. ბევრ ხინკალს რომ მივირთმევ. კი, გეთანხმები, არ მეტყობა, თუმცა აქ გამოსავალი ვიპოვე ის, რომ შეიძლება გენეტიკაც არის, თუმცა მაინც ვიძახი, რომ რაც უფრო ასაკში შედიხარ ადამიანი, ეს მნიშვნელობა არ აქვს ქალი, კაცი, მაინც ორგანიზმი იცვლება და თუ არ ქონდა მიდრეკილება წონისკენ, შემდგომ მაინც გეწყება. ცოტა ჭამას უნდა მოვუწონოთ. ხო, რაღაცა აი შეიძლება მუცელი, შეიძლება გვერდები და ასე შემდეგ. ჩემი გამოსავალი ალბათ ყველაზე კომფორტულად, სადაც ვგრძნობ თავს და რაც პირადად მსიამონებს, არის ფეხით სიარული. ყოველ საღამოს დაახლოებით 7-დან 10 კილომეტრს ესე დავდივარ. 18 ძაღლი მყავს და ძაღლთან ერთად იდეალურად ეს კალორიას წვავს, სხეული არის ტონუსში, ნერვული სისტემა დალაგებულია, ყველაზე მაგარი რაც აქვს, ალბათ ეს არის, რომ როდესაც ამ ფეხით სიარულს, როდესაც ამ სეირნობას მორჩები, ცოტა ტემპში დავდივარ და მარტო მიყვარს ხალხის გარეშე, შემდგომ სახლში რომ მივდივარ, წყალს რო გადავილებ, ისე მშვიდად ვიძინებ, რომ არ ვიცი, სამყაროში რა პრობლემა უნდა იყოს, რომ ამაზე ამ სიარულის შემდგომ ვიფიქრო. ვერაფერზე ვერ ვიფიქრო, მშვიდი ძილი მაქვს. აი მე რა მაგარია, უნდა გადმოვიღო შენგან. ხო, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო რამ, იმიტომ რომ თან მარტო სიარულის დროს შენთვის ფიქრობ რაღაცებს, შენთვის მომავალს ალაგებ, შენ რაღაცა პრობლემებს აგვარებ შენ თავში და შემდგომ ყველაფრისგან დაცლილი მერე მშვიდად მიდიხარ და იძინებ. მე ვურჩევ ყველას. რა კარგია. ვისაც ეზარება მაგალითად სპორტ დარბაზებში, სპორტ დარბაზებში სიმართლე გითხრა, რამოდენიმეჯერ ვცადე. მივხვდი რომ არ გამომდის, იმიტომ რომ სხვადასხვა ჩამონათვალია. ერთ-ერთი არის ის, რომ თუ ვიღაცებთან ერთად ვარ, მეგობრებთან, ნუ ვჭორაობ და აღარ ვარჯიშობ. და განვიხილავ სხვადასხვა საკითხებს და ადამიანებს და აღარ ვარჯიშობ. მეორე ის, რომ ჰიგიენურად მაინც არ მსიამოვნებს, იმიტომ რომ ტრენაჟორის რაღაცა სავარჯიშო, რომელსაც არაერთმა ადამიანმა ხელი მოკიდა, ეს არის ბაქტერია, რომელიც მერე ხელს მოვისმევ, ჩემი კანი პრობლემატურია გადმოვა ჩემ სახეზე და ეს ჯაჭვური ამბავი ისე მერე ეს რაღაცა საერთო აბაზანები, მოკლედ ეს ჩემი არ არის. შენი არ არის, გასაგებია. და ნუ ვიღაცებს გონიათ რომ ვარჯიშობ, არა, არ ვარჯიშობ, საერთოდ მე და განტელები შორს ვართ ერთმანეთისგან. ხო, რა ვიცი, აი მე კიდე მეგონა რომ ისე გამოიყურები რომ მეგონა ვარჯიშობდი. ხო, ამბობენ რომ ხო, იმიტომ რომ მით უმეტეს ვინც იცის ჩემი კვება როგორია და როგორ მიყვარს მე ზოგადად ქართული სამზარეულო, ყველას გონია რომ აი ამ კვების შემდგომ აუცილებლად გარვიდივარ სპორტ დარბაზში და იქ მერე ვიწყებ ვარჯიშს. ნუ რაღაც დოზით ალბათ კვებასაც ვარეგულირებ რაღაც პერიოდში თუ ბევრს შევჭამ რაღაც პერიოდი და მე რაღაც პერიოდი მსუბუქად ვიკვებები. აბალანსებ. საკვებ დანამატებს თუ იღებ, იმიტომ რომ მე პირადად ვიღებ ძალიან. იცი რა, მე მომხრე ვარ საკვები დანამატები მიიღოს ყველამ. თუმცა ჩემ შემთხვევაში ეს არ გამოდის. არაერთხელ შემიძენია სხვადასხვა საკვები, დანამატები, ვიტამინი, ნუ ძალიან ბევრი რამ, თან ისევ დებ თვალსაჩინო ადგილზე, რომ აი გაზქურასთან, აბაზანაში, მაცივარში, რომ გამოღებისას დავინახო. მაგრამ თუმცა აი ისევ მეზარება ამ აი რა უმარტივეს რაღაც აიღე. რა თქმა უნდა, დაიწყე დილით ყავასთან ერთად და დალიე. აი წყალსაც მიიღებ. ან მავიწყდება, ან მეზარება. აი წყლის მიღებაც ცოტა რთულადაა ჩემთან, შეიძლება დღე ისე გავიდეს, რომ წყალი არ მივიღო. ესეც ერთ-ერთი ალბათ. აი ხედავ, არა და აუცილებელი ყოფილა ჩემ წინა გადაცემაში, ჩემმა სტუმარმა ექიმ-რეაბილიტოლოგი მყავდა და თქვა რომ უნდა მივიღოთ ჩვენი ესე იგი 1 კილოგრამზე 30 მილიგრამი წყალი. ესე უნდა გამოვითვალოთ ჩვენი წონის. ყოველ 1 კილოგრამზე 30 მილიგრამი. დღიური ნორმა ყოფილა. რამდენი გამოდის ახლა მე 95 ვარ. ნუ სადღაც 2 ლიტრი წყალი უნდა დღეში ხო, მაგრამ მაინც ეს ხო ინდივიდუალურია ორგანიზმიდან გამომდინარე. რა ვიცი, მეც დიდად არ ხარ მოყვა. არა, არ მიყვარს. იცი რა, ჩვენი მაგალითით ნაკლებს ვთქვათ, მაგრამ ფანტასტიკურად გამოვიყურებით და რა ვიცი. ისეთია სადაო ამბავია იქ მაინც. კი, ეხლა მინდა გკითხო ბრჩხილების მოვლა პედიკურ-მანიკურის პროცედურას თუ იტარებ? ბრჩხილების მოვლაზე კურიოზს მოგიყვებით ვინას. აბა, გისმენ. დავიწყებთ, არ ვიტყვი წამყვანს. ძალიან ცნობილი გოგონაა. ერთ-ერთ გადაცემაში ვარ ვასთან მისული, რაღაცა მოვლის საშუალებებზე იყო საუბარი და მეკითხება, აი ზუსტად ფრჩხილებზე იყო საუბარი. ფრჩხილებს ვიკეთებ ჩემით, ვიჭრი, იმიტომ რომ მე არ შემიძლია, ძალიან ბევრი რამ მოვისმინე ჯერ ინტერნეტ და ზოგადად ცხოვრებაშიც, რომ ამ ფრჩხილების საშუალებები ძალიან ბევრი დაავადება გავრცელდა. ხო, მაგრამ ეხლა მე მგონი ყველგან ასტერილებენ, არა? ხო, მაგრამ ნუ აი ეს შიში გამიჩნდა. ნუ შინაგანად ეს შიში მაქვს. თუმცა ამის გარდა პირველად როდესაც მივედი, ძალიან მადგინეს თითი და ამის შემდგომ უკვე ფრჩხილებს ვუვლი მე. დიდად არც ნუ ვიჭრი და მერე ფორმას ვაძლევ თუ რაღაცა, ისეც ან მივცემ ან არა ამ ფორმასაც რა ხასიათზე ვარ. თუმცა ეს ისტორია უნდა მოვყვე ეხლა, ერთ-ერთ გადაცემაში ესე ვარ ამ გოგონასთან და ვყვები ამ ამბავს. და აი მინუსი რა გაქვსო რა და მე ვთქვა აი ფრჩხილების პრობლემა მაქვს მეთქი, ნუ პრობლემა რა, ჩემით ვიჭრი მეთქი ამ ფრჩხილებს და გადმომხედა, არა, კი არ ვიჭრი მეთქი, ვთქვი რომ აი ფრჩხილებზე მეთქი და გადმომხედა ეს და მე დასაჭრელი გაქვს და დაიჭერიო. ანუ აი ეხლა ამას წამყვანი იძახის ეთერში და ჩემი მდგომარეობა არის შოკური, იმიტომ რომ ხო არა მოვიღებ თითებს და შეხედეთ და არა დაჭრილი მაქვს რა. მოკლედ თავი შევიკავე, არც გავეცი რაღაცა საკადრისი პასუხი და ღმერთო ჩემო, ან როგორ ეს იყო ალბათ იმ მილიონიდან ერთი, როდესაც ძალიან გავწითლდი გადაცემაში და შემრცხვა. უი, უი, ეგ ძალიან ცუდად მოსვლია. მე თვითონ ვიწესრიგე. ამ დროს მე დარწმუნებული ვიყავი, რომ იტყოდი, რომ სალონში იკეთებდი. არა. აი ხედავ. აი ისე გამოიყურები, რომ აი ეს ყველაფერი მეგონა. ხო, ამბობ. აი ეხლა კარგი, ეხლა რუჯზე მაშინ რუჯი ვიკითხოთ სოლარიუმით თუ სარგებლობ. იშვიათად. ისევ სარგებლობ ხოლმე? კი, როცა ვხვდები რომ ძალიან მკვდრის სფერში გადავედი, იმიტომ რომ ვიტამინების ნაკლებობა მაქვს და მავიწყდება ვიტამინების მიღება და თუ არ არის საკმარისი მზის სხივები, ამ შემთხვევაში კი. შედიხარ ხოლმე სოლარიუმში. თუმცა აივანზე, ესე დიდი აივანი მაქვს, რომელიც მუდმივად მზისხარი არის და აივანზე თუ ნებისმიერ მზის პერიოდში შემიძლია ვიჯდე და ყავა მივირთვო, ნახევარ საათში იმ ფერს ვღებულობ სახეზე, რაც მჭირდება. ესეც არის. ანუ კარგად ირუჯები. კი. რუჯი მიყვარს, მაგრამ ესე არა, რომ შავკანიანი ფერი ვიყო. ხო, არა, რა თქმა უნდა. ზომი ყველაფერი ზომიერების ფარგლებში. ზომიერად. ასევე მაინტერესებს ლაზერულ ეპილაციას თუ იკეთებ, თუ სარგებლობ. ვაიმე, თქმა არა მომდის და სად აქაც ესე იგი ვერაფერი, მე მეგონა რომ ყველაფერს მოყვებოდი. იმასაც ვიკეთებ, ამასაც ვიკეთებ. ერთადერთი ამ სახის ამ ნაწილში ვიკეთებ, იმიტომ რომ აქ ამომდის, თუმცა თუ მეზარება ისევ ამას ვიპარსავ, ეს ჩემი შეცდომა იყო თავის დროს მოვიპარსე, მაგრამ აქაც კურიოზი მაქვს, მკერდის შუა ნაწილში, ნუ აი ამ ნაწილში ამომდიოდა ზუსტად ხუთი ღერი თმა. ღია ფერის, ხუთი ცალი. და ეს ისე მაკომპლექსებდა, რომ არ ხუთი და მე ვიღაცა ქალთან მივედი და ამ ქალმა ვიტყვი რომ მეო მოვარჩენო, მაგრამ რა პრობლემა არისო და დღეს ამომდის ხუთი ღერი ოღონდ შავი თმა. და მე ვიძახი რომ არ ჯობდა რომ ღია ქერად ყოფილიყო რომელიც არ ჩანდა და ეხლა სულ მუდმივად როდესაც სახეს ვიწესრიგებ ამ ხუთ ღერსაც ვიწესრიგებ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს თორე. ესე ძმა არ მოკლედ, ესე იგი, ყველაფერზე თითქოს მიმიღე ამომწურავი პასუხი, მაგრამ მე მეგონა რომ რაღაცა აი ესე ნუ თავს უვლი. ნუ ერთადერთი ალბათ ესე იგი შენ ესე ღმერთმა დაგაფერთხა ესეთი გარეგნობა. მშობლები ანუ ერთადერთი რა, ნუ ცხვირი გაკეთებული მაქვს, ეს ყველა მიცის, რამოდენიმე ოპერაცია მაქვს გაკეთებული, იმიტომ რომ პირველი ცხვირი არც მომწონდა და ნუ ყველას მოსწონდა, მაგრამ მე არ მომწონდა და დამატებით ავარიის გამო დაზიანება მივიღე ძვლის, შევისწორე და პირველი და გაკეთებული ოპერაციამ გამოიწვია დაზიანება ცხვირის და შესწორება მომიწია მერე. მეტი არაფერი. აი მაგასაც ვერ იტყვი, ისე კარგად გაქვს. ხო, ბუნებრივზე იყო ეს მოთხოვნა, რომ უნდა ყოფილიყო ბუნებრივი და არა რაღაცა ეს რაღაცაები, მოკლედ. მშვენიერი. ნუ ესე იგი თითქოს ამოვწურეთ თითქმის. ეხლა მაშინ გადავიდეთ ჩაცმა, აი სად შეიძლება ვთქვათ, რომ ჩაცმა მიყვარს. კი, მაგასაც კითხავ, იმიტომ რომ სუფთა ყოველთვის ტრენდულად გაცვია. აი მე მადლობა. ძალიან, ეხლა სუფთა იქნები, აბა რა მაგაში ეჭვს არ მებარება. არა, იმიტომ რომ მე ეხლა დამოუკიდებელ სუფთას აღნიშნავ, იმიტომ რომ როდესაც მარტო ცხოვრობ, შენ თავს უვლი სრულად შენ. რეცვა, გაუთავება, აი ესეთი შავლის ზოლის გაკეთება. ხო, ვაიმე როგორ ვერ ვიტან მაგას მე არ გაუთავებ. პერანგი და ასე შემდეგ, ხო, სრულად ჩემ თავზე ვზრუნავ მე და ხო, ჩაცმით ამბობენ რომ რაღაცა ისეთი კარგად ვიმოსები. ძალიან. თუმცა ჩემი ჩაცმაც ესეთია, რომ მე ყოველთვის აღვნიშნავ, არასდროს არ მალავ. ჩემ გარდერობში როგორც ნახავ ძალიან ძვირად ღირებულ სამოსს, ფასს ვერ დავასახელებ, რომ ხალხი გაღიზიანდება, ასევე ნახავთ დემოკრატიულ ბრენდებს უყურებ ერთ მეორადის სამოსაც ნახავთ. იმიტომ რომ მე მეორადები მიყვარს, იმიტომ რომ მეორადებში არის ის ნივთები, რომელიც იდეალურია ხარისხობრივად და ფასიდან გამომდინარე ხო საერთოდ მიზერია. და აი ამ ორ რაღაცას ვაბალანსებ. აბალანსებ, ხედავ, მიქსად. ნუ აი მარტივად რო გითხრა, შეიძლება ზემოთ მეცვას Tom Ford-ი, Tom Ford-ის რომელიმე პიჯაკი ჩემი გარდერობიდან და ქვემოთ მეცვას მაგალითად მეორადის შარვალი. ხედავ. და ამის დაბალანსებას ისე ვაკეთებ, რომ ყველას გონია, რომ აი ის შარვალიც არის ძალიან ძვირად ღირებული. Tom Ford-ის, კი ბატონო. და ეს ძალიან სიამოვნებს. ეს თავისებური ნიჭია, რომელიც ყველას არ აქვს. ხო, ეს ძალიან სიამოვნებს, რომ ამის გათათამაშებას ვაკეთებ, ისე რომ მერე ადამიანებს ისე ვაწვდი ამას, რომ ამაზე უფრო მეტ აქცენტს აკეთებენ, ვიდრე მაგალითად რეალურად პიჯაკზე. რეალურად პიჯაკზე. ეს ისეთი საინტერესო რაღაცა არის. გატაცება ალბათ უფრო კიდე. კი, ძალიან საინტერესოა მართლა ბრენდების ესე გამიქსვა. მაშინ ეხლა გკითხავ შენ მომავალ გეგმებზე. ამჟამად რა საქმიანობ და რას აპირებ? ცოტა ესეც მომიყევი. ამჟამად მუშაობ კერძო კომპანიებში, ვარ მათი სახე წარმომადგენელი, სხვადასხვა მიმართულებით არის სახის მოვლა, ტექნიკა, სამოსი, კვება, ნუ სხვადასხვა მიმართულება. თუმცა აი ძალიან მალე შევდივარ YouTube პლატფორმაზე, ვფიქრობ, რომ დამიგვიანდა კიდევაც და ვიწყებ მე და ერთი ნიჭიერი ადამიანი, ჯერ ვერ გავამჟღავნებ სახელს, ჩვენ გადაცემას. თქვენ უი რა კარგია. რომელიც იქნება განსხვავებული, არ იქნება პოდკასტი და იქნება ისეთი განსხვავებული და ცოტათი აი კვირის ბოლოს, როდესაც დაჯდები და გინდა რომ განიტვირთო, ჩვენი გადაცემით მიიღებ ამ განტვირთვას. ბევრი სიცილი, ბევრი იუმორი და ასე შემდეგ. აი, ამიტომ შენ კიდევ უნდა მოგიწვიოთ. აუცილებლად მოვალ. უკვე ამ სიახლით ჩვენთან რადიოში. შენთან ისეთი კარგია საუბარი, რომ დიდი სიამოვნებით გეწვევ ისე. აი მე ძალიან დიდი მადლობა გიორგი, რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავი, ძალიან გამახარე. თუმცა ვერაფერი ვერ გითხარი ისეთი. ნუ არა უშავს, მერე რა. რატო ძალიან კარგად ყველაფერი ამოუწურავად მითხარი. როგორ შეიძლება ადამიანი გამოუყურებოდეს ესე და არ იკეთებდეს ზედმეტად არაფერს, ეს უკვე ძალიან დიდი წარმატებაა. და რახან შენ ესეთი გემოვნებიანი ხარ და ესე გიყვარს ჩაცმა. სულ ეხლა ხან რამოდენიმე დღის წინ გაიხსნა მამაკაცთა მაღაზია Top Style-ი, რომელიც მდებარეობს პეკინის 45 ნომერში, მაგრამ უფრო ზუსტად რომ მიხვიდეთ ამ მაღაზიაში, უნდა მიხვიდეთ ჟვანიას მოედანზე. და ამ მაღაზიამ Top Style-მა გადმოგცა სასაჩუქრე ვაუჩერი. საჩუქრები კი მიყვარს. მიხვალ და რაც შენ მოგეწონება იმას აირჩევ. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის მამაკაცის მაღაზია. მამაკაცის ტანსაცმლის. ძალიან დიდი მადლობა, რაც აკლია საქართველოს პრინტში მამაკაცის მაღაზიები, სამოსის მაღაზიები. აი ესე. ძალიან დიდი მადლობა საჩუქრისთვის. და პირიქით უღრმესი მადლობა, რომ იყავი ჩემი სტუმარი და ესე გამახარე და გამამხიარულე. მადლობა. დღეისათვის სულ ეს იყო, კარგად ბრძანდებოდეთ.